მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს გახლავთ არხი იბეროპედია, სადაც ჩვენ როგორც ყოველთვის არ ვარღვევთ მთავარ ძირითად წეს იმას, რომ ჩვენ ჩვენი გადაცემებით, ჩვენი ვიდეოს შინაარსით არავის არ ვაკეთებთ შეურაცხყოფას, ჩვენ უბრალოდ ლაპარაკობთ სიმართლეს. დღეს დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ ულამაზესი, უბწყინვალესი და უდიდესი ისტორიის მქონე ქალაქი ქუთაისი, რომელსაც ჩემი აზრით, მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან, ასე ვთქვათ, მიღებული მის მიმართ სიყვარული და სახალხო სიყვარული აქ დამსახურებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის მიუხედავად მე ვფიქრობ, რომ ქუთაისი მაინც არ არის სათანადოდ დაფასებული და განსაკუთრებით არ არის დაფასებული სათანადოდ მისი ისტორიული მნიშვნელობა, მისი მნიშვნელობა ჩვენს წარსულში. დღეს სწორედ ამაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი და სხვათა შორის დღევანდელი გადაცემის ასე ვთქვათ, ინსპირაცია ჩემში გამოიწვია ერთმა ძალიან ცნობილმა ქუთაისურმა ქალაქურმა სიმღერამ, უფრო სწორედ ამ სიმღერის შინაარსმა, კერძოდ მისმა ერთმა ფრაზამ. ეს არის, ეს გახლავთ სიმღერა იმერული ღეღინი, რომელსაც ასრულებს ბწყინვალე მომღერალი მურმან შათირიშვილი. მე იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანი ცოცხალია, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, ყოველდღიურობას მოწყვეტილი ვარ საქართველოში და ამიტომ არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანი ცოცხალია, ჯანმრთელად არის და აგრძელებს მოღვაწეობას. და მოკლედ აი ამ პატარა და ლამაზ სიმღერაში, რომელსაც ჰქვია იმერული ღეღინი, არის ერთი ფრაზა: მეთქვა არ მეთქვა ჩემს გულში დარდმა იდავა იომა, მტკვარს რომ იმდენი უმღერე რა დაგიშავა რიონმა. აი ახლა შეიძლება ახლა ბევრს გაგეცინოთ, მაგრამ ეს არის ფრაზა, რომელიც გამოხატავს ქართულ სინამდვილეს. არაფერი არავის არ გვაქვს თბილისის საწინააღმდეგო, არავინ არ ემტერება მტკვარს, მაგრამ მართლაც სადაც ამდენი ვუმღერეთ, ვუგალობეთ და ვუღაღადეთ მტკვარს, რიონმა რა დაგვიშავა რა. აი ეს თემა არის ყოველთვის პრობლემატური საქართველოში. ჩვენი არხის პოლიტიკა მოგახსენებათ, რომ სწორედ ამის წინააღმდეგ იბრძვის და ჩვენი არხი ამას არასდროს არ მიესალმება და თქვენც არ მოგიწოდებთ, რომ ასე ვთქვათ, მიიღოთ ეს სინამდვილე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნის წარსული თანაბრად, ჩვენ თანაბრად უნდა ვუმღეროთ მტკვარსაც, რიონსაც, ალაზანსაც, ენგურსაც, ხობისწყალსაც და ყველას და ყველაფერს და არ აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ყველას. და არა ისე, როგორც ვახასიათებს ხოლმე. მით უმეტეს, რომ საუბარია ქუთაისზე, ქალაქზე, რომლის როლიც საქართველოს ისტორიაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იყო გადამწყვეტი ხშირ შემთხვევაში და ამის უგულებელ ყოფა კატეგორიულად დაუშვებელიც არის და მიუღებელიც. ახლა რაც შეეხება პირველ რიგში ქუთაისის ასაკს, რა ასაკის არის ქუთაისი? ქუთაისში უშუალოდ, არამხოლოდ ქუთაისის გარშემო, ასე ვთქვათ, ტერიტორიაზე, არამედ თვითონ უშუალოდ ქუთაისის ცენტრალურ უბნებში წარმოებული არქეოლოგიური ასე ვთქვათ კვლევაძიების შედეგად და ამ კვლევაძიებისას აღმოჩენილი ნივთიერი მასალის ანალიზის შედეგად დგინდება, რომ ქუთაისი არის მართლაც ერთ-ერთი უძველესი მოქმედი ქალაქი არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში. რატომ? იმიტომ, რომ აქ აღმოჩენილი ნამოსახლარები თარიღდება სულ მცირე გვიან ბრინჯაოს ხანით. ეს გახლავთ დაახლოებით 3300-3500 წელი. ანუ ქუთაისის ასაკი არის სწორედ ეს, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ. რა თქმა უნდა, თავიდანვე ეს დასახლებები არ ყოფილა ურბანული ტიპის დასახლებები. ანუ ურბანიზმი შესაბამისად ქალაქური ტიპის დასახლება, რა თქმა უნდა, უფრო გვიანდელია. მაგრამ ფაქტი იმის შესახებ, რომ ადამიანები წინარე კოლხური ტომები უკვე აქ ამ ტერიტორიაზე, უშუალოდ ქალაქის, დღევანდელი ქალაქის ცენტრალურ რაიონებში, ცენტრალურ უბნებში იყვნენ დასახლებულები,
და ეწეოდნენ საყოფაცხოვრებო, სამეურნეო, კულტურულ, ასე ვთქვა, ცხოვრებას, ყოველდღიურ ცხოვრებას, ეს ნიშნავს იმას, რომ მართლაც ამ ქალაქს აქვს ასეთი ხანგძლივი ცხოვრების და ხანგძლივი და უწყვეტი ცხოვრების ისტორია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არც ერთი ქალაქი ჩვენ ვიცით დედამიწის ზურგზე არსებული, ოდესმე არსებული თუ დღეს არსებული არც ერთი ქალაქი არ დაბადებულა ქალაქად. ყველა ქალაქი იბადება სოფლის სახით და შემდეგ უკვე ხდება მისი урбанизация, შემდეგ მისი გარდაქმნა ქალაქად. ასე იყო რომი, ასე იყო ათენი, ასე იყო ური, ასე იყო ბაბილონი და ყველა ქალაქი როგორც ძველი, ისე ახალი მსოფლიოდან. ამიტომ ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქუთაისი მართლაც არის ერთ-ერთი უძველესი ქალაქი. ჩვენ შეიძლება დავასახელოთ მოქმედი ქალაქებიდან ქუთაისის ასაკის მხოლოდ ერთი ქალაქი ჩემი აზრით და ეს არის ფოთი, ანუ ისტორიული ფაზისი. დანარჩენი ქალაქები საუბარია მოქმედ ქალაქებზე, მოქმედ საქართველოში, მოქმედ დღემდე არსებულ ქალაქებზე. არც ერთ ქალაქს არ ამგონია ქონდეს ეს ასაკი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, ეს არის ძალიან დასაფასებელი ფაქტი და მხოლოდ ამის გამო ასე ვთქვათ, ღირს ქუთაისზე ლაპარაკი და ქუთაისზე სიმღერების შექმნას და მისი უბნების და რიონის და თეთრი თუ სხვა ხიდების მიმართ, ასე ვთქვათ, ლექსების და სიმღერების მიძღვნა. მაგრამ ქუთაისი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ეს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია თუნდაც ის, რომ ქუთაისის ძველი სახელწოდება, ვიცი ჩვენ, ეს ორგვარაჭღერ და კოტაია ან კუტაია და ამ დაბოლოება აიას გამო ხშირ შემთხვევაში მეცნიერების გარკვეული ნაწილი ყოველ შემთხვევაში ვარაუდობს, რომ ისტორიული, ეს უბრალოდ ლეგენდარული კოლხეთის დედაქალაქი აია სწორედ ქუთაისი უნდა ყოფილიყო. მე სიმართლე გითხრათ, ამ აზრს მაინც და მაინც არ ვეთანხმები, მაგრამ ეს აზრი არ არის ხელწამოსაკრავი და არ არის, ასე ვთქვათ, თაროზე შემოსადები. არ ვეთანხმები იმის გამო, რომ იმ ძველი ჩვენ ვიცით, რომ კოლხეთის სამეფო შედგება ორი, სიამდვილეში ეს კოლხეთი შედგება ორი სამეფოსგან, ეს არის პირველი, ანუ ძველი სამეფო, რომელიც დაარსდა დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 19-19 საუკუნეებში და რომელმაც იარსება ძველი წელთაღრიცხვის 8 საუკუნის 40-იან წლებამდე დაახლოებით, ანუ კიმერიელთა და სკვითთა საყოველთაო შემოსევამდე. ხოლო მეორე სამეფო, ანუ ახალი სამეფო, ეს არის უკვე მე-7 ძველი წელთაღრიცხვის მე-7-დან ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნემდე პერიოდში არსებული სამეფო, რომელიც უკვე შეიძლება ითქვას, რომ დაკნინებულია, უკვე კულტურული ცვლილებებიც არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ სწორედ ამ პერიოდში ჩნდება კოლხური, პირველი კოლხური ფული, კოლხური თეთრის სახელით, რომელიც არის ცნობილი მეცნიერებაში, და ფულის მიმოქცევა მოგეხსენებათ, ეს მნიშვნელოვანი მოვლენაა ნებისმიერ სახელმწიფოსთვის, და ჩვენ ვიცით, რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეში ჩნდება, მე-6 საუკუნით ყოველ შემთხვევაში დათარიღებული კოლხური ფულის ერთეულები არის აღმოჩენილი, ყველაზე ძველი. ამ ყველაფრის მიუხედავად, მაინც უკვე ის მეორე სამეფო, კოლხეთის მეორე სამეფო არის ბევრად უფრო დაბალ განვითარებაზე, ასე ვთქვათ, ვიდრე იყო ძველი, ანუ პირველი სამეფო. ქუთაისი გამოდის, რომ ამ არქეოლოგიური მასალების კვლევების მიხედვით გამოდის, რომ ქუთაისი სწორედ ძველი სამეფოს პერიოდში უნდა იყოს დაარსებული. და ძველი სამეფოს პერიოდში და ასევე ახალი სამეფოს პერიოდშიც და მეტიც ლაზიკის სამეფოს, უკვე ეს კოლხეთის მემკვიდრე სამეფოს არსებობის პერიოდშიც ძირითადი ცენტრი კოლხეთის, ანუ ამ სამეფოს ძირითადი ცენტრი გადიოდა ტერიტორიაზე, რომელიც მოიცავს
რიონიდან ჭოროხამდე აი ამ მონაკვეთს. ანუ რიონის მდინარე რიონიდან მდინარე ჭოროხამდე მონაკვეთში იყო ყველაზე განვითარებული ასე ვთქვათ კოლხეთის სამეფო და აქ იყო ყველაზე მეტი ასე ვთქვათ ქალაქი, შენობა ნაგებობები, რაღაც სხვადასხვა საფორტიფიკაციო ნაგებობები, ვაჭრობის ცენტრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე ივარაუდება, რომ დღევანდელი ფოთის ტერიტორიიდან ჭოროხამდე აი ამ მონაკვეთში უნდა ვეძიოთ ეს ლეგენდარული აია. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქუთაისის ვერსია, ანუ ვერსია იმის შესახებ, რომ შესაძლოა აიაში გულისხმებოდეს ქუთაისი, ესეც არ არის ხელწამოსაკრავი ვერსია. ასე თუ ისე ქუთაისმა გააგრძელა მთელი ამ საქართველოს ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე საქართველოსთან ერთად გააგრძელა თანაარსებობა და ჩვენ ერთად აღმოჩნდით აფხაზთა სამეფოს პერიოდში. ეხლა რატომ გადმოვედი ეგრევე აფხაზთა სამეფოზე? ჩვენ მანამდე ვიცით, რომ ქუთაისი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცენტრი კოლხეთის სამეფოში, შემდეგ ლაზიკის სამეფოში, ქუთაისის და შორაპნის ციხეები, უქიმერიონი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საფორტიფიკაციო ნაგებობები და ასევე, რა თქმა უნდა, გადიოდა გზა, რომელიც აღმოსავლეთ საქართველოსთან, ანუ მაშინდელ ქართლთან აკავშირებდა კოლხეთს, შემდეგ უკვე ლაზიკას, და ამ მხრივ იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ლაზიკის სამეფოს პერიოდში ჩვენ ვიცით, რომ ერთმნიშვნელოვნად ცალსახად ეს დედაქალაქი გახდათ არქეოპოლისი, იგივე ციხე გოჯი. არქეოპოლისზე სხვა შორის ახლა ეს თემას, ამ ჩვენს თემას არ ეხება, მაგრამ ორი სიტყვით ვიტყვი, რომ არქეოპოლისზეც ასევე არის ვარაუდი, რომ სხვა შორის ძველი ბერძენი ავტორების მიერ მოწოდებული ცნობებიდან გამომდინარე არის ვარაუდი, რომ არქეოპოლისი არამხოლოდ ლაზიკის, არამედ ძველ დროში კოლხეთის დედაქალაქიც იყო და რომ თითქოს არქეოპოლისი არის სწორედ ის ლეგენდარული აია. ნუ მოგეხსენებათ, ანუ ვერსიები არის და ამ ვერსიებს ჭირდება დამტკიცება. დამტკიცებას ჭირდება არქეოლოგიური გათხრების, ფართომასშტაბიანი არქეოლოგიური გათხრების წარმოება. ფართომასშტაბიან არქეოლოგიურ გათხრებს ჭირდება პირველ რიგში სურვილი, მეორე რიგში ამას ჭირდება დაფინანსება და მესამე რიგში, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება მცოდნე ხალხის, მცოდნე ჯგუფის შეგროვება, შეკრება. სასურველია, რომ ეს ჯგუფი იყოს საერთაშორისო, ანუ არ იყოს მხოლოდ ქართველები, იყვნენ ასევე ამერიკელი, ევროპელი და სხვა ძალიან გამოცდილი, ასე ვთქვათ, ქვეყნების წარმომადგენელი არქეოლოგები და ამ ყველაფერს საბოლოო ჯამში ჭირდება შრომა. შრომა არ უნდა დაგვეზაროს და ყველაფერი გამოვა. ყველაფერია შესაძლებელი, თუ იქნება მონდომება. მოკლედ, რომ დავუბრუნდეთ ქუთაის აფხაზთა სამეფოს აღზევების პერიოდში, ანუ ლეონ მეორის დროს, როდესაც ლეონ მეორემ მოიპოვა დამოუკიდებლობა ბიზანტიისგან, პირველი რაც მან გააკეთა იყო ის, რომ სამეფოს დედაქალაქი, რომელიც მანამდე იყო ანაკოფიაში, ან ტახტი, სამეფო ტახტი, რომელიც იყო ანაკოფიაში, პირველივე შესაძლებლობისთანავე, როგორც კი გაათავისუფლა ქუთაისი ბიზანტიური გარნიზონებისგან, მაშინათვე დედაქალაქი გადაიტანა ქუთაისში. ანუ ისტორიულად დადასტურებულად, პირველად, რაც ვიცით ზუსტად, პირველად სწორედ აფხაზთა სამეფოს დედაქალაქის სტატუსი მოიპოვა ქუთაისმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი დააკვირდით აქ როგორი თემა არის, რომ ესე იგი აფხაზთა საერისთავო არსებობდა ძველთაგანვე,
ძალიან დიდი ხნიდან, ლაზიკის სამეფოს არსებობის ხნიდან არსებობდა ეს საერისთავო. პროკოპი კესარიელი და აგათია სკოლასტიკოსი თავიანთ ნაშრომებში, ეს ბერძენი ისტორიკოსები მიუთითებენ, რომ აბაზგთა, ესე იგი აბაზგები ემორჩილებოდნენ ლაზთა მეფეებს, თუმცა მათ ყავდათ ორი მთავარი, ანუ მათ ესეთი უცნაური წესი ჰქონდათ, რომ ერთის ნაცვლად ორ მთავარს ირჩევდნენ და ერთდროულად მართავდა მათ საერისთავოს, ასე ვთქვათ, მათ სამთავროს მართავდა ორი მთავარი. ნუ ეს თავისებური, ასე ვთქვათ, ესეთ თავისებურება ჰქონდა, ახასიათებდათ მათ. აბაზგები არავინ სხვა არ არიან, თუ არა აფხაზები, და აფხაზები არავინ სხვა არ არიან, თუ არა კოლხური, ძველი კოლხური ტომი. ანუ აფხაზები, ისტორიული აფხაზები არიან ქართველები. მე ამას ყოველ გადაცემაში, სადაც კი ხსენება მომიწევს აფხაზების, აუცილებლად ამას გავუსვამ ხაზს ყოველ გადაცემაში. არ არსებობს, რომ ამას ხაზი არ გავუსვა. რატომ? იმიტომ, რომ ქართველებმა ვერ გაიგეს სამწუხაროდ, დღემდე ვერ გაიგეს, რომ ისტორიული აფხაზები იყვნენ და მათი შემორჩენილი ნაწილი დღემდე არის, წარმოადგენს ქართველებს. ისინი არიან არავინ სხვა, თუ არა ქართველები. ჩემი აზრით, აქ შეიძლება ერთი ხელმოსაჭიდი ამბავი ის იყოს ლეონის ასეთ მოქმედებაში, თუ რატომ გადაიტანა მან მაინც და მაინც დედაქალაქი ქუთაისში. ეს გააკეთა სწორედ იმიტომ, რომ ქუთაისი იყო ძველთაგანვე კოლხეთის დედაქალაქი. შეიძლება ამ ვერსიას კონდეს არსებობის უფლება. ასეა თუ ისე, რომ დაიწყო ლეონმა, შემდეგ ეს უკვე გაგრძელდა ერთიანი საქართველოს, ასე ვთქვათ, შექმნის შემდეგ, ერთიანი საქართველოს პირობებში სწორედ ქუთაისი იქცა ერთიანი გაერთიანებული ქართული სამეფოს დედაქალაქად. ამას, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის, რომ ქუთაისი უაპელაციოდ იქნა მიჩნეული გაერთიანებული საქართველოს დედაქალაქად, ამას სათავე დაუდო სწორედ ლეონ მეორემ, აფხაზთა მეფემ, რომელმაც თავისი სამეფოს, ანუ დასავლეთ საქართველოს სამეფოს დედაქალაქად გამოაცხადა ქუთაისი. ის ფაქტი, რომ ესე იგი ქუთაისი, ანაკოფიიდან ქუთაისში გადაიტანა დედაქალაქი, მეტყველებს კიდევ ერთ მნიშვნელოვან რამეზე, სწორედ იმაზე, რომ ლეონი არანაირად არ იყო აფსუა, ის იყო აფხაზი, ანუ ქართველი, და შესაბამისად მისთვის ქუთაისი იყო არა დაპყრობილი ქალაქი, არამედ თავისი ქვეყნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სტრატეგიულ ადგილას განთავსებული დიდი ქალაქი, რომელ ქალაქში სატახტო, ანუ ტახტის გადატანა იქნებოდა ძალიან მომგებიანი მთელი ქვეყნისთვის. აი ასე შეხედა ლეონმა ამ თემას. და ეს ფაქტი, ანუ ქუთაისში ტახტის გადატანის ფაქტიც მიუთითებს იმაზე, რომ ლეონი იყო ქართველი და რომ ის თვლიდა უპრიანად ქუთაისი ყოფილიყო ამხელა დიდი, ასე ვთქვათ, სამეფოს დედაქალაქი, ვიდრე ის პატარა ანაკოფია, რომელიც ოდითგანვე ისტორიულად ითვლებოდა აფხაზი მთავრების, ასე ვთქვათ, სატახტო ქალაქად. რა თქმა უნდა, ქუთაისში არ შესულა როგორც ლეონი, როგორც დამპყრობელი, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ასეთი რამე არ მომხდარა. ერთადერთი ძალა, ვისაც ლეონი დაუპირისპირდა ქუთაისში და ვინც ქუთაისში ლეონს დაუპირისპირდა, ეს იყვნენ ბიზანტიელები, ეს იყო ის ბიზანტიური გარნიზონები, რომლებიც განთავსებული იყო ქუთაისში და მის გარშემო, ასე ვთქვათ, ციხესიმაგრეებში. აქედან განდევნა, როგორც მოგახსენეთ, ლეონმა ბიზანტიელები განდევნა სხვათაშორის თავისი დედის, ასე ვთქვათ, ნათესავების, ხაზარების მეშვეობით და შესაბამისად გამოაცხადა ქუთაისი სამეფოს დედაქალაქად. ამის მერე, როგორც მოგახსენეთ, იწყება ქუთაისის აღზევება. ის ხდება უკვე 1800 წლიდან, დაახლოებით ის ხდება უკვე
ერთიანი საქართველოს დედაქალაქი, სადაც ასე ვთქვათ, ჩდება ტახტზე ბაგრატ მესამე, გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე, რომელიც იყო აფხაზთა ყველაზე დიდი და ყველაზე წარმატებული მეფის გიორგი მეორის შვილიშვილი, მისი, ანუ გიორგის შვილის გურანდუხტისა და თუ არ ვცდები გურგენი ერქვა ბაგრატის მამას, მათი შვილი გურგენ ბაგრატიონი და შესაბამისად მას, ანუ ბაგრატს ჰქონდა მემკვიდრეობად თავის დედულეთი, ასე ვთქვა, დედულეთის სახით ჰქონდა, ფლობდა აფხაზთა სამეფოს, რომელიც შემდეგ ბაგრატიონებთან, ასე ვთქვათ, ბაგრატიონების მემკვიდრეობა შემოიერთა, დავით კურაპალატის, დავით მესამის მემკვიდრეობა შემოიერთა და ასე და ამგვარად მოახდინა საქართველოს როგორც დასავლეთის, სამხრეთის და აღმოსავლეთის გაერთიანება და ჩვენ ვიცით, რომ ერთადერთ პრობლემად რჩებოდა მხოლოდ თბილისის საამირო, რომელიც ასეთ პრობლემად რჩებოდა დავით აღმაშენებლის ტახტზე ასვლამდე. ქუთაისი ამ პერიოდიდან მოყოლებული არის მუდმივად საქართველოს ერთ-ერთი მთავარი როგორც პოლიტიკური, ისე კულტურული, საგანმანათლებლო, სავაჭრო ყველანაირი ცენტრი. აქ გადის გზები აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ, დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ქუთაისის მნიშვნელობა არის უკიდურესად დიდი, ანუ მისი გავლენა არის უკიდურესად დიდი და ბოლოს ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე დიდი ქუთაისელი, ვინც კი ოდესმე დაბადებულა, დავით აღმაშენებელი მოევლინა ამ ქვეყანას გეგუთის სასახლეში და ჩვენ ისიც ვიცით, რომ დავით აღმაშენებლის გამზრდელი გახდათ მეგრელი კაცი, ძალიან დიდი სახელმწიფო მოღვაწე, გიორგი ჭყონდიდელი, ჭყონდიდის მიტროპოლიტი, რომელმაც პრაქტიკულად რომელმაც მშვიდობიანი გადატრიალება მოაწყო გიორგი მეორის, ანუ დავით აღმაშენებლის მამის კარზე და გიორგი თავის სიცოცხლეშივე, ასე ვთქვათ, გადადგა თანამდებობიდან, მეფობიდან და ტახტზე ავიდა დავით აღმაშენებელი. ახლა ეს ძალიან დიდი ფაქტია და სხვათა შორის მე დარწმუნებული ვარ, რომ დავითი რომ თბილისში დაბადებულიყო, ყველას პირზე ეკერებოდა, რომ დავითი თბილისელია. მაგრამ დავითი დაიბადა ქუთაისში და ამ ქუთაისელმა ბიჭმა, რომელიც იყო მეგრელის გაზრდილი, მოახდინა სასწაული ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, რომელი სასწაულით სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერავინ ვერ გაიმეორა. და ამ სასწაული მდგომარეობს და იმაში, რომ დავითმა პრაქტიკულად დაიწყო იმპერიის მშენებლობა. ის, რასაც დავითის საქართველო ქვია, ჩვენ თუ არ ვიქნებით, ასე ვთქვათ, თუ ვიქნებით მართლები და პირდაპირები, ეს არის იმპერია. ოღონდ სამწუხაროდ ეს იმპერია ჩანასახოვან ეტაპზე, ამ იმპერიის არსებობა ჩანასახოვან ეტაპზე შეჩერდა. შემდეგ რა თქმა უნდა ამას მოყვა, დავითის ეპოქას, თამარის ეპოქა მოყვა, მაგრამ თამარმაც ვერ მიაღწია და ვერ განავითარა, ანუ ვერ წავიდა იმ ტემპით, რა ტემპითაც მიდიოდა დავით აღმაშენებელი. და მე გარწმუნეთ, არ მიყვარს ალბათობის თეორიებით ლაპარაკი, მაგრამ ამ შემთხვევაში, ეს ის შემთხვევაა, როდესაც ნამდვილად 100% დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ დავით აღმაშენებელს მინიმუმ 70 წლამდე რომ ეცოცხლა და მოგხსენებათ ის 53 წლის ასაკში გარდაიცვალა, საქართველო ჩაანაცვლებდა სრულფასოვნად ბიზანტიის იმპერიას და საერთოდ არ დადგებოდა ოტომანთა, ანუ ოსმალთა, უბრალოდ მაშინ ჯერ კიდევ სელჯუკები იყვნენ, სელჯუკთა აღზევების საკითხი საერთოდ არ დადგებოდა, სელჯუკური იმპერია არ იარსებებდა და შესაბამისად ოსმალთა იმპერიაც არ იარსებებდა, სამაგიეროდ იარსებებდა ერთი დიდი ქრისტიანული ქართული იმპერია. სამწუხაროდ ეს არ შედგა, მაგრამ მოხდა ის, რომ ავით აღმაშენებელს თბილისის აღება მოუწია ცეცხლითა და მახვილით, რაც მას თუ რამე არ უნდოდა
ცხოვრებაში ერთ-ერთ ყველაზე მეტად არ უნდოდა რომ სწორედ თბილისი აეღო ამდაგვარი ფორმით. ამიტომ შემოარტყა თბილის ალყა, ამიტომ იყო დიდხანს ალყის ქვეშ, მაგრამ თბილისი არ დანებდა. Და ვთქვათ ახლა ვინ არის, რა არის ეს თბილისი და ვინ არიან თბილისელები. თბილისში რა თქმა უნდა ცხოვრობდა ძალიან ბევრი მუსლიმი, არაბი, მაგრამ ამავე დროს თბილისში ცხოვრობდა ქართული მოსახლეობა, ქართველები, რომელთა უმრავლესობა იყო გამუსლიმებული და რომლებიც არაბებზე უფრო დიდ წინააღმდეგობას უწევდნენ აღმაშენებელს და მის არმიას. და არაფრით არ ჩააბარეს ქალაქი დავითს. ამის გამო დავითი იძულებული გახდა, რომ პირდაპირ მნიშვნელობით ამოეჟლიტა თბილისელები, ქართველები, საკუთარი, ასე ვთქვათ, თანამემამულეები და ამ გზით აეღო ეს ძალიან მნიშვნელოვანი და სტრატეგიული ქალაქი. როგორც ჩანს, იმდენად დიდი იყო ამ ქალაქის, ანუ რისკი, რომ ამ ქალაქს ვერ შეინარჩუნებდა, რომ ადგა ტახტი გადაიტანა ქუთაისიდან თბილისში. ეხლა ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვაცნობიერებთ დავით აღმაშენებლის პიროვნების სიდიადეს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს გადაწყვეტილება არ იყო არც სპონტანური, ეს გადაწყვეტილება არ იყო არც ემოციური, ეს გადაწყვეტილება არ იყო მითუმეტეს ზერელად მიღებული გადაწყვეტილება და მითუმეტეს, ასე ვთქვათ, უტვინოდ მიღებული გადაწყვეტილება. ამ ყველაფრის მიუხედავად გამორიცხულია, რომ მაინც ყველა ადამიანს, რომელიც დასავლეთ საქართველოში არის დაბადებული და დასავლეთ საქართველოს წარმოადგენს, არ არსებობს ვარიანტი, რომ რაღაც პატარა ხინჯი მაინც არ ქონდეს ამ მოვლენასთან დაკავშირებით. მეც არ დაგიმალავთ, თუ თქვენ დამალავთ, მე გეტყვით და არ დაგიმალავთ, რომ ბავშვობიდან ყოველთვის მაწუხებდა ეს საკითხი. მე აქედანვე გეტყვით, რომ არანაირი ათესაური კავშირი არ მაქვს ქუთაისთან. და ამას რატო ვამბობ? ამას იმიტომ ვამბობ, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ქუთაისი ძალიან მემშობლიურებოდა ღრმა ბავშვობიდან და აი მახსოვს, რომ პირველად მამაჩემისგან გავიგე, რომ ქუთაისი იყო ძველი დედაქალაქი საქართველოს და რომ შემდეგ გადავიდა, გადატანილი იქნა თბილისში. და ამან იმდენად იმოქმედა ჩემზე, რომ მე მამაჩემს ვეკითხებოდი, რომ თბილისი რამდენი წლის არის მეთქი, მე მახსოვს. და მაშინ მამაჩემმა მითხრა, რომ თბილისი 1500 წლის არისო. ხო და ქუთაისი მეთქი და ქუთაისი 3000 წლის მაინც არის, სულ მცირეო. ხო და აი მაგ დროს იყო, რომ გამეხარდა რა, მეთქი აჰა გამეხარდა, მეთქი ესე იგი ეს უფრო ძველია და ბევრად ძველია. აი ეს ემოციები მახსოვს. ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ქუთაისი ახლა თბილისი მინდა დავაკნინო და რაღაცა ახლა უკან გადმოვიტანო დედაქალაქი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენ გვესმოდეს, თუ რამხელა როლი აქვს შესრულებული ქუთაისის თბილისისთვისაც პირველ რიგში. იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ქუთაისელმა დავით აღმაშენებელმა გაათავისუფლა თბილისი, არა? და რა თქმა უნდა მთელი საქართველოსთვის ქუთაისი იყო სწორედ ის ცენტრი, საიდანაც დავით აღმაშენებელს აქვს ჩატარებული ყველა მნიშვნელოვანი სამხედრო თუ სამოქალაქო ოპერაცია, ყველა, აბსოლუტურად ყველაფერი იგეგმებოდა ქუთაისში. და ქუთაისი იყო, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური ცენტრი შუა საუკუნეების საქართველოს და არა მხოლოდ, და მაგ თემამდეც ძალიან მალე მივალ. მაგრამ აქ აუცილებლად უნდა ვახსენოთ ასევე გელათის აკადემია, რაც რა თქმა უნდა დავით აღმაშენებელთან არის პირდაპირ დაკავშირებული. გელათის აკადემიის დაარსებით დავით აღმაშენებელმა პრაქტიკულად ქუთაისი აქცია საუნივერსიტეტო ქალაქად. პირველი საუნივერსიტეტო ქალაქია ქუთაისი საქართველოში, ესეც უნდა ვიცოდეთ ჩვენ და ესეც უნდა გქონდეს გაცნობიერებული. და კიდევ ერთხელ ვიძახი, ამ ყველაფერს ჩემი აზრით არ მიეცა სრულყოფილი სახე სწორედ დავით აღმაშენებლის უდროო გარდაცვალების გამო. რაც შეეხება ხო უკვე მე-19 საუკუნეში, როდესაც უმძიმესი
მდგომარეობა შეიქმნა საქართველოში, როდესაც ქართველი ერი პრაქტიკულად უკვე აღარ არსებობდა, როდესაც ქართველებად მოიხსენიებოდნენ მხოლოდ კახელები და ქართლელები და დანარჩენი საქართველოს წარმომადგენლები, საქართველოს შვილები მოიხსენიებოდნენ თავიანთი კუთხეების სახელწოდებათა მიხედვით, მაგალითად ხევსურები, მაგალითად იმერლები, მეგრელები, აფხაზები, მესხები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედ ამ პერიოდში ქუთაისი არის, ხდება ერთ-ერთი ბურჯი, ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა ეროვნული მუხტის, რა თქმა უნდა თბილისთან ერთად და რა თქმა უნდა ილია ჭავჭავაძესთან ერთად. ეს ძალიან დიდი მუხტი, სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ნაკადი, ეროვნული ცნობიერების ნაკადი წამოვიდა ქუთაისიდან. ძალიან ბევრი ვინმე შეიძლება ვთქვათ, ეხლა ქუთაისის გიმნაზია არის უძვირფასესი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი სასწავლო დაწესებულება, ალბათ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ შეიძლება ითქვას კავკასიაშიც, შეიძლება ითქვას ევროპაშიც, იმით რომ აქ ისწავლა უამრავმა ინტელექტუალმა, უამრავმა შემოქმედმა, უამრავმა მწერალმა, პოეტმა და მოკლედ დიდმა საზოგადო მოღვაწემ. ქუთაისის გიმნაზიის შესასვლელში არსებულმა სტელაზე, ესე იგი აღბეჭდილი გვარები, ყველაფერს გვეუბნება იმის შესახებ, თუ რა მნიშვნელობა აქვს, რა უდიდესი კულტურული მნიშვნელობა აქვს ქუთაის მთელი საქართველოსთვის. ქართული ინტელექტუალური საზოგადოების უდიდესი ნაწილი სწორედ ქუთაისშია გამოზრდილი და ამ მხრივ ფასდაუდებელია ქუთაისის, ასე ვთქვათ, ქუთაისის მნიშვნელობა ჩვენი კულტურისთვის და ჩვენი ხალხისთვის და ჩვენი ეროვნული აღორძინების, შეიძლება ეროვნული აღორძინება სწორედ ამ 1860-იან წლებში დაიწყო. ილია ჭავჭავაძემ დაუდო ამას საფუძველი და რა თქმა უნდა ქუთაისიდან შეეხიდა საუკეთესო, ასე ვთქვათ, საუკეთესო ადამიანების კოჰორტა. შემდეგში უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისიდან ხდება ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, როგორ განვითარდებოდა მოვლენები, რომ IMS ქუთაისში გამოზრდილი და დაფრთიანებული ელიტა, ეს ინტელექტუალური ნამდვილი ელიტა, იწყებს გადაბარგებას თბილისში. აი საინტერესო იქნებოდა, მართლა საინტერესო იქნებოდა რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, რომ ისინი არ გადასულიყვნენ თბილისში, დარჩენილიყვნენ ქუთაისში. აქ საუბარი არ არის მხოლოდ მწერლებზე და პოეტებზე, თქვენ კარგად მოგხსენებათ, აქ საუბარია ქართულ თეატრზე, ლადო ალექსი მესხიშვილზე და უამრავ ვიღაცაზე. აი უამრავ ქართული თეატრი, ქართული მუსიკა, ზაქარია ფალიაშვილი, კლასიკური მუსიკა, ქართული მხატვრობა, ქართული მწერლობა, პოეზია, არაფერი არ იარსებებდა, როარ ყოფილიყო ქუთაისური, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური ელიტა. და ეს ხალხი ძალიან საინტერესო იქნებოდა, რომ დარჩენილიყვნენ ქუთაისში. აი დაახლოებით ალბათ ქუთაისი იქნებოდა მილანივით, ახლა მილანი როგორც არის იტალიაში, თქვენ მოგეხსენებათ, რომ მილანში, ასე მილანში არის ძირითადად სამოდელო სახლები, ხო? ეს ყველა სოფლიოში ცნობილი იტალიელი დიზაინერები ძირითადად არიან მილანში და არავინ არ გადასულა რომში. და მილანს აქვს უზარმაზარი კულტურული, უზარმაზარი ფინანსური, უზარმაზარი ზოგადად სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა იტალიისთვის, არა? და აი დაახლოებით ასე იქნებოდა ალბათ ქუთაისიც და სამწუხაროა, რომ ეს ექსპერიმენტიც არ შედგა და მოხდა ამ ხალხის გადინება ქუთაისიდან თბილისში. ამის შემდეგ იწყება უკვე ინტელექტუალური დაცლა ქუთაისში და შემოდის უკვე მახინჯი ფორმები, ისეთი მახინჯი ფორმები, როგორიც არის მაგალითად კანონიერი ქურდობა, შემდეგ ამ კანონიერი ქურდებით, ასე ვთქვათ, ტრაბახი, რომ აი ჩვენ ამდენი ქურდი გვყავს, ჩვენი ქურდები ყველაზე გავლენიანები არიან საიუზში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ არის საუკეთესო, ასე ვთქვათ, საუკეთესო ნაწილი ქუთაისის, თუმცა როგორც ხედავთ, ქუთაისი ამაშიც კოლორიტულია და ამაშიც გამორჩეულია და ამ მიმართულებითაც, ასე ვთქვათ, ნუ ჭყალებში თავი არ შეირცხინა. ასე თუ ისე, მეგობრებო, მე
გადაცემის ბოლოს მინდა გითხრათ ის, რომ უფრო მეტი უნდა ვიცოდეთ ქუთაისის შესახებ, უფრო მეტად უნდა დავაფასოთ ქუთაისი. მე დღეს ამბიდგემშვიდობებით და გიტოვებთ სავარდო და სამაისო ქუთაისის სიყვარულს. მომავალ შეხვედრამდე.